1-1-2 გისმენთ. რა ხა გაიგუზა ნუგზარი? ვინ გაიგუძა ბატონო? ნუგზარი გაიგუზა. თქვენ ხო 112-ში რეკავთ ბატონო. სად რეკავ? 112-ში ეს არის გადაუდებელი დახმარების მართვის ცენტრი. რა ის 112-ში? ნინო გაიგე, ნუ გაიგე, რა თქმა გააგვიძე რა მიდი ნუგზარი რა. ალო, გამარჯობა 112-დან გიკავშირდებით. რაიმე თუ არ შეწუხდებით 5 წუთში გადმორეკეთ აბაზანაში ავატყოფი. რომელ რაიონში ხარ თბილისის? ესა ლენინის რაიონში. მეს რომელი რაიონია უკაცრავად? მეტრო ოქტომბერთან. არის ახლემი და არის თხა კიდე და ამ ახლემა კაცი შეჭამა აგერ თითქმის თავზე გადააწყავა ყველაფერი. აგერ ბავშვი და კაცი მოდიოდა და თავზე უკვინა ახლემა იმას აფია. მოხალახე. პარკის ახლემია ბატონო. მოდის კაცო ეს ისა რა ქვია. გაიწიეთ ბატონო, გაიწიეთ. ალო, გისმენთ. ალო. ქალბატონო, გესმით ჩემი ხმა? არა, ხართ არავინ მან. დღეს რა რიცხვია? 10 ივნისია ქალბატონო, 10. 10 რიცხვია. როგორ გენაცვალე? სუდად მესმის. ისე მითხარი შენ გენაცვალე რა? 10 ქალბატონო, 1 და 0. ჰა? 1 და 0. 10 რიცხვი. გაიგე? 8 რიცხვია? არა, 10. 10? დიახ, ეგ არის. შენ შემოგევლე. შენი ჭირიმე. მარტო მიპასუხე, ეხლა გაფენდა თუ რამდება? რამდება? დიახ, რამდება. უი, შენ გაიხარე შენა. უკვე მიყვარს ლოთკიზე. და ჩოროქემა მოიყვანა, ესე მეცხოვებიან. როგორი ყავს ადამიანი და ვერ მოყავს ლოთკიდან ლილონდე. 20 კილომეტრზე მეტია რა. გამარჯობათ. ექსტრაორდინალური კითხვა მაქვს რა. აქ ძალიან ჭირი ხალხი შევიკრიბეთ, მაგრამ რაღაცა შეფერხება გვაქვს ესეთ თემაზე. ანუ მუხასთან დავატყნით რკოს და მივხევით ცოტა ტარანტინოს რაღაცეები დაგვეწვია და ვერ ვიხსენით მუხა ვისთან აგზავნის იმას ელთა ჭიანჭველას ზღაპრის გახსენება გინდათ ბატონო? გამარჯობათ. აუ, აი ახლა ვარ შემსწრე რა. ყველაფერს ვიცოვარ, მე მეგონა რომ პრობლემები ხო არ მაქვს მეთქი და ქალებს დაუძახით არამე და ფრინავითებშებით გას საში რა. ბატონო? ფრინავითებშებით, ბატონო, ხო ფრინავითებშებით გას საში რა და თუ შეიძლება რომ დააფიქსიროთ რა ვიცი მე რა. სად დგას ბატონო ფრინავითებში? სად არის მოიცა? არა, ნუ გეცინება ჩუღურეთიდან ხედავთ რა, პიტელი და გვერდზე უდგას კიდე რაღაც რა. არ ვიცი, ეხლა თქვენიდან ჩანს